კიდევ ერთი საკადრო ცვლილება აჭარის ძალოვან უწყებაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დადასტურებული ინფორმაციით, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის აჭარის მთავარის სამმართველოს უფროსად დავით მამულაშვილი დაინიშნა. მამულაშვილი დღემდე იმერეთის მთავარის სამმართველოს უფროსის პოზიციას იკავებდა. მანამ თანამდებობაზე თეიმურაზ კუპატაძე შეცვალა. კიდევ ერთი ცვლილების შესახებ დღეს ინფორმაცია პარტია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა. Პარტიის წევრების თქმით, სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს უფროსის პოზიცია გიორგი პაპუაშვილმა დაიკავა, თუმცა ამ დროისათვის აღნიშნულ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროში არ ადასტურებენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები რეგიონის სამართალდამცავ უწყებებში მაღალ თანამდებობებზე მოწვეული კადრების დანიშნვას აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ გადაწყვეტილება ადგილობრივი კადრების დისკრედიტაციას ემსახურება. მაგრამ არ იყო პროფესიონალი, ასე ვთქვათ. Ეს გადაწყვეტილება ძალიან ცუდად იმოქმედებს რეგიონზე, ამა თუ ეს ხალხი ვერ იცნობენ ადგილობრივ კრიმინალურ ჯგუფებს და ადგილობრივი აჭარას კარგად არ იცნობენ. შესაძლებელი იყო კარგი კადრის დანიშვნა ადგილობრივის გამოძებნა, რომელიც უფრო ეფექტურად და უკეთესად შეებრძოლებოდა დანაშაულთა სამყაროს და ძალიან ცუდია ის, რომ ადგილობრივი კადრები ამ შემთხვევაში უმორჩევარჩებიან და ქვეყნის უფრო სწორად რეგიონიდან გადინება ხდება კადრების.